ამ დესერტით გააოცებთ თქვენს ჯემალიკო მეგობრებს. და მზადდება მხოლოდ ერთი ინგრედიენტით. ისეთი გემრიელი და მარტივი მოსამზადებელია, რომ ყველა მოამზადებს. ვიდეოს დალაიქება და გაზიარება არ დაგავიწყდეს, თორე კი იცი, სახლში რომ მოგაკითხავ რას გიზამ. დაგჭირდებათ 160 გრამი ჟელე, რომელიც უნდა გავყოთ 80-80 გრამად. პირველს დავასხათ 100 მილილიტრი წყალი და კარგად უნდა ამოვიყვანოთ. ხო, ეს ის ჟელეა პაკეტებით რო იყიდება გემოების მიხედვით. და შემდეგ 80 გრამს უბრალოდ 100 მილილიტრი ასევე ადუღებული წყალი დავასხათ და კარგად მოურიოთ. ძალიან ბევრი ამატებს ბევრ წყალს, იმიტომაც არ გამოსდის. ეს ჩვენი ორივე მასა უნდა შევახვედროთ. პერგამენტზე დავასხათ უნდა ზეთი და კარგად უნდა მოურიოთ. კარგად უნდა წავუსვათ ზეთი და შემდეგ უნდა მოვათავსოთ ჩვენი ჟელე. შევდგათ მაცივარში 1 საათი და გადავახვიოთ ესე. და შემდეგ პორციებად დავჭრათ როგორც გვინდა. მეგობრებო, გამოდის უგემრიელესი.